ბატონო გიორგი, ელაპარაკე თუ გამოკითხე. რაღაცები ელაპარაკე რა. რავი, რაც გაგისწორდება ელაპარაკე. ამინდზე ელაპარაკე. არ გვაღიარებენ. ამინდზე არ არის ახლა. ბატონო გიორგი, დასმულია ძალიან ხშირად. შენ შემოგევლე მე გეხვეწები რა. მეზარება ეხა შენთან ლაპარაკი და არ დამაწყებიო რა ძალიან. აი იქ წადი და იქედან დაგვაკვირდი. დამიჯერეთ, დამიჯერეთ. ბატონო გიორგი, ბატონო გიორგი. დაელაპარაკე ჟურნალისტი ზვიად ქორიძე ამბობს, რომ მას თქვენ თავს დაესხით რაღაცა უთხარი. სასტუმრო შერატონში. ბატონო გიორგი. რავი რაღაც უთხარი. ბატონო გიორგი. ჟურნალისტ ზვიად ქორიძეზე თავდასხმასთან დაკავშირებით რამე გაქვთ სათქმელი? გამოგკითხათ საგამოძიებო უწყებებმა? ბატონო გიორგი. ბიჭო დაელაპარაკე ზოგს რატო არ იცი ბიჭო. გიორგის მაგივრად მე რო დაგელაპარაკო ჩემი რა. ჟურნალისტ ზვიად ქორიძეზე თავდასხმასთან დაკავშირებით გამოგკითხათ თუ არა საგამოძიებო უწყებებმა? სამინისტროში დადიხართ ისევ? სამსახურში დადიხართ? დადიხართ, ანუ ისევ ანუ საგამოძიებომ გამოგკითხათ თუ არ გამოგკითხათ? გამოგკითხათ საგამოძიებო უწყებებმა? თქვენ მე არ აღიარებთ როგორც ჟურნალისტს და როგორც თქვენ ვინ ხართ რომ აღიაროთ? თქვენ გაქვთ თავად ლეგიტიმაციის პრობლემა. ნახეთ, გამოგკითხათ საგამოძიებო უწყებებმა. გამოგკითხათ ჟურნალისტზე თავდასხმაში, გამოგკითხათ. უნდა იყოს ნეიტრალური და სამართლიანი, ამიტომ უსამართლო. მადლობა.